გამარჯობა, მე მქვია გიორგი მიქაბერიძედა. ეს არის შემეცნებით ექსპერიმენტული გადაცემა სახელწოდებით სათვალე. შეიძლება ზოგიერთს უკვე უჩდება კითხვა, თუ როგორ აღმოჩნდი აქ ამ სივრცეში და რატო გესალმებით, ან რაზე ვაპირებ ახლა თქვენთან საუბარს. სიმართლე რომ ვთქვა, ეს კითხვა ჯერჯერობით ჩემთვისაც ბოლომდე არ არის პასუხგაცემული, რადგან ეს ყველაფერი ჩემთვისაც გარკვეული ექსპერიმენტია. მაგრამ რეალობა და ფაქტი ის არის, რომ ეს არის მისასალმებელი ხასიათის, გაცნობითი ხასიათის მიმართვა პირველი გადაცემა, რომელიც ალბათ ეძღვნება იმას, თუ რაზე იქნება, რას წარმოადგენს ეს პროექტი, გადაცემა სახელწოდებით სათვალე და რას უნდა ველოდოთ მისგან. მე ალბათ ადამიანების იმ კატეგორიას მივეკუთვნები, რომლებიც თვლიან, რომ ხშირი, მით უმეტეს ხშირი საჯარო გამოსვლები და ვერბალური საჯარო ურთიერთობა არიწევს დიდი და ღრმა სიამოვნების და ინტერესის შეგრძნებას. რა თქმა უნდა, იმის მიუხედავად, რომ ჩემ ცხოვრებაში ძალიან მცირე დოზით, მაგრამ გარკვეული სიხშირით იყო და ძალიან პატარა გამონაკლისების ჩათვლით შეიძლება არის საჯარო გამოსვლები, მაგრამ მე გუწრფელი რო ვიყო, მიმაჩნია, რომ საუბარი, მით უმეტეს ასეთი ფორმით, არ არის მაღალი ფასეულობის და მნიშვნელობის საერთო ჯამში ჩემთვის. აქედან გამომდინარე, მე გაცილებით დიდ სიამოვნებას მანიჭებს სხვა აქტივობები და საქმიანობები, რასაც შესაბამისად ჩემი დროის უდიდეს ნაწილს ისედაც უთმობ. მაგრამ გარკვეულწილად ხანდახან ზოგჯერ შეიძლება და ვარ კიდეც გახსნილი გარკვეული ექსპერიმენტებისთვის. ზუსტად ასეთი ექსპერიმენტი, სპონტანური ექსპერიმენტი, შეგვიძლია ჩავთვალოთ აღნიშნული პროექტი, რომელსაც დაერქვა სათვალე. პრინციპში ეს გადაცემა შეიძლება სხვადასხვა ფორმატით, სხვადასხვა სივრცეში ან სხვადასხვა ფორმით უნდა გასულიყო ალბათ ადრეც, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ალბათ როდესაც საჭიროა, მაშინ ხდება ყველაფერი და ის ახლა გადის და ამის თანა მოწმე და თანა შემსწრე ყველა ჩვენთაგანი ვართ. პირველ რიგში ალბათ მე. და ვნახოთ რა გამოვა და რა გამოგვივა საერთო ჯამში. რა თქმა უნდა, ვიფიქრე თავიდან, თუ რაზე უნდა მესაუბრა დღეს თქვენს წინაშე მისასალმებელი ფორმატის და პირველი გადაცემის ფარგლებში და იმაზეც რა თქმა უნდა ვიფიქრე, თუ რაზე უნდა ყოფილიყო ეს არხი, ეს გადაცემა საერთო ჯამში. საბედნიეროდ დიდხანს ფიქრი არ მომიწია, გამიმართლა და მალევე გავაცნობიერე ის, რომ მხოლოდ მშრალი ფსიქოლოგიური ჭრილიდან გარკვეულ თემებზე საუბარი და გარკვეული თემების განხილვა არ იქნებოდა ჩემთვის საინტერესო ამ ეტაპზე და ამ ფორმატში და ფიქრობ არც მაყურებლისთვის და არც მსმენელისთვის. იმის მიუხედავად, რომ ჩემი დროის ძალიან დიდი ნაწილი ისედაც რეალობაში ეთმობა ფსიქოთერაპიულ კონსულტაციებს და ინდივიდუალურ მუშაობას, ჩავთვალე, რომ ეს პროექტი და ეს ფორმატი ყოფილიყო საკმაოდ განსხვავებული მიდგომის, მიმართულების და ასე ვთქვათ თვალთახედვისაც. რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ ფსიქოლოგიაზეც, ვერა ვექცევით, რა თქმა უნდა, ამას გარკვეულ აქტუალურ თემებსაც შევეხებით, მაგრამ ეს იქნება ალბათ ცოტა ექსპერიმენტალური კუთხით და მიდგომით, რასაც მე დავარქმევდი უჩვეულად გულახდილი ანალიზის და დაკვირვების მცდელობა ჩვენი ყოფიერებისა და ჩვენი ყოველდღიურობისა შესახებ, ამ ყველაფრის შესახებ. ასე რომ, რა თქმა უნდა, ჩვენ იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ ვისაუბრებთ ალბათ ისეთ საკითხებზე და ისეთ თემებზე და ისეთი რაკურსიც, რაზეც
ნაკლებად საუბრობენ. მივაქცევთ ყურადღებას ისეთ საკითხებს და ისეთ ჭრილებს გარკვეული ჩვენი ცხოვრების ასპექტებისა, რასაც არ ან ვერ ვაქცევთ ყურადღებას. მოკლედ რომ თქვა, მარტო ჩვენი ცნობის მოყვარეობის დაკმაყოფილების მიზნით, რაც ასე ვთქვათ, შემეცნებითი ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, ჩვენ შევეცდებით ამას, ავცდეთ, ცოტა მიღმა გავიდეთ, რასაც მე დავარქმევდი იმას, რომ ჩვენ უფრო ჩემის აზრით მთავარ უფრო ღირებულ და მნიშვნელოვან თემებზე, ან გარკვეული მნიშვნელოვანი ჩემის აზრით რაკურსებით შევხედავთ გარკვეულ საკითხებს და თემებს. შესაბამისად, შეიძლება ვისაუბროთ ისეთ თემებზეც, რომელიც შეიძლება ზოგიერთს არ ესიამოვნოს, არ დაინტერესოს, ესეც შესაძლებელია. საერთოდ ადამიანის ფსიქოლოგიური განვითარების ეტაპებს თუ მოვიხმართ და გავიხსენებთ, უმრავლესობა ალბათ მოგეხსენება, რომ 95% ალბათ ჩვენი სამყაროს და დედამიწის მოსახლეობისა მაინც მიეკუთვნება სოციალური განვითარების ეტაპს და შესაბამისად ამ ეტაპის წარმომადგენლებში უკვე დიდი ხანია ჩდება სოციალური პარადიგმის მიღმა არსებული საკითხების მიმართ ინტერესი, ხო? ადამიანს ფსიქოლოგიური გარდატეხის თუ შემეცნების მოთხოვნილების ფონზე, რაც ახლა ძალიან აქტუალურია. ძალიან ბევრ ადამიანს და მათი რაოდენობა საკმაოდ ყოველდღიურად იზრდება და ძალიან მასიური ხდება, ბევრს უჩდება კითხვები. საკუთარ თავზე, სამყაროზე უფრო სიღრმისეული კითხვები, ვიდრე სოციალურ ეტაპს ახასიათებს და შესაბამისად ხდება უფრო პოსტსოციალური მდგომარეობის და ეტაპისკენ, ასე ვთქვათ, ერთი ნაბიჯის გადადგმა. შესაბამისად, ადამიანი ეძებს ამ კითხვებზე პასუხებს და შესაბამისად გადაშვებულია დღეს ამ პასუხების და ახლებული ინფორმაციის მიღების ნაკადში. შესაბამისად, დღეს ძალზედ პოპულარული სფეროებია თვითშემეცნებასთან დაკავშირებული ყველა საკითხი, ყველა თემა, ყველა დარგი. ასევე პიროვნული ზრდა, სულიერი განვითარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, უამრავს აინტერესებს, სწავლობს, იკვლევს მაგალითად ფსიქოლოგიას და ფსიქოლოგიასთან დაკავშირებულ სხვადასხვა გამოვლინებას. ასევე ფილოსოფიით არის დაინტერესებული, რელიგია, თეოლოგიით, მისტიციზმი ძალიან პოპულარულია, ეზოთერია, ოკულტიზმი, იოგა, ძველი თუ უფრო ახალი ეკლექტური სწავლებები და დისციპლინები. და მათ შორის ამასობაში ჩვენი სამყარო დაიპყრო ფაქტობრივად ტრენერების და კოუჩების არმია. ხო, ეს ფაქტი, ამას ვერ გავექცევით. ჩვენ ამ ყველაფერს ვკითხულობთ, ვეძიებით, ვსწავლობთ, ვისრუტავთ, ვიმახსოვრებთ. ეს ასია. ეს რა თქმა უნდა უფრო საინტერესო პროცესია და უფრო ფართო პარადიგმის წარმომადგენლის შეგრძნებას გვაძლევს, შედარებით უფრო ვიწრო და უკვე ჩვენს მიერ აღქმული პრიმიტიული სოციალური მოთხოვნილებების ეტაპს, რაც ახასიათებს. ანუ მათ შორის მაინც უკვე არის დიდი სხვაობა. მაგრამ რეალურად რას წარმოადგენს ეს ეგრეთ წოდებული პოსტსოციალური ეტაპი? რეალური თვითშემეცნების ეტაპია ეს თუ უბრალოდ ახალი ინფორმაციის დაგროვების ეტაპია მხოლოდ და მეტი არაფერი? ანუ ინფორმაციის დაგროვების ეტაპია თუ აზროვნების? იცით რა არის? შესწევს თუ არა ადამიანს დღეს საინტერესო რიტორიკული კითხვა, უნარი რომ გაარჩიოს დღეს რეალური თვითშემეცნება და ილუზორული მისი გამოვლინება. თუ ამ ეპოქაში ამაზე სერიოზული საუბარი ჯერ საერთოდ ნაადრევია. რეალობა კი ის არის, ჩემო მეგობრებო, რომ ზემოთ აღნიშნული და ჩემს მიერ ჩამოთვლილი დარგები და ამ დარგების მიმართ ინტერესი, ხო, ტენდენციურ სახეს იღებს და ეს ფაქტია. და ეს პირველ რიგში ძალიან საინტერესოა, მე ვფიქრობ,
საინტერესო პროცესია დაკვირვებისთვის. მით უმეტეს გულახთილი და გულწრფელი სუფთა უპირობო დაკვირვებისთვის. მე შევეცდები, ყოველ შემთხვევაში შევეცდები, როგორ გამომივარ, ვიცი, მაგრამ შევეცდები ამ ტენდენციებისგან და მოდური ეგზოტიკური მიდგომებისგან და შაბლონებისგან თავი ავარიტო მათ, მოკლედ რომ ვთქვა. ეს როგორ გამომივა დელიკატურად თუ თავხედურად, ეს უკვე არ ვიცი, ეს ალბათ ყველაფერი გამოჩნდება და დრო გვაჩვენებს. ამიტომაც მინდა ხაზი გაუსვა ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, რომ ამ გადაცემის თუ პროექტის, როგორც გნებავთ ისე დავარქვათ, ექსპერიმენტული გადაცემის ფარგლებში არავინ არაფერს არ გასწავლით. არავინ არაფერს არ შეგასწავლით. არც ცხოვრებას ვისწავლით აქ, არც აზროვნებას ვისწავლით, არც ასე ვთქვათ, რაღაც ტექნიკებს შევისწავლით, რომ როგორ ვიგრძნოთ თავი უფრო უკეთესად, ხო? საერთოდ თქვი, რომ ასეთი ტერმინები ძალიან უხერხული და ვულგარულია ერთის მხრივ. რადგან ფიქრობ, აზროვნება ძალიან პირადი საკითხია და პირადი შინაგანი მდგომარეობის სიმწიფის მომენტია და ამის შესწავლა სხვისგან ფიქრობ შეუძლებელია. სხვა აზროვნებას, გაცნობიერებას, მედიტაციას, სიყვარულს და ასეთ ცნებებს, ის მდგომარეობებს ვერავინ ვერ გვასწავლის. ეს შეუძლებელია ფიქრობ. და ამიტომ აქ ამ სივრცის და პროექტის ფარგლებში არავინ არ მოგვცემს დარიგებას თუ ქადაგებას არ ექნება აქ, ასე ვთქვათ, ადგილი. და ყველა ჩვენთვის საინტერესო კითხვაზე მოსაწონ, მარტივ და კომფორტულ პასუხებსაც არავინ არ გაგვცემს. რადგან პირადად ეს არ წარმოადგენს ჩემ ინტერესს, მოკლედ და კონკრეტულად რო ვთქვა, მეტი არაფერი. ამიტომაც წინასწარ მინდა გავაფრთხილო მათ, ვისაც ამის მოლოდინი აქვს. წინასწარ მინდა დაუზოგო დრო და გავაფრთხილო, თუ ამის მოლოდინის შემთხვევაში ეს გადაცემა მათ ან არ დაინტერესებთ, ან უბრალოდ არ არის მათთვის. საერთოდ, როცა ვფიქრობდი საერთოდ თემაზე ამ პროექტისა, მივხვდი ერთ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას, რომ ეს პროექტი დაეთმობა ჩემთვის ყველაზე საყვარელ, ყველაზე საინტერესო და ყველაზე მნიშვნელოვან კითხვას, რომელიც ვფიქრობ ყველაზე დიდი უხერხულობით გამოირჩევა. და ამ კითხვას ჩემ თავსაც ძალიან ხშირად უსმევ, სხვებსაც ძალიან ხშირად უსმევ და ფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე უხერხული კითხვა, რომელიც შეიძლება დასვა საკუთარი თავის მიმართ პირველ რიგში და თუნდაც სხვასაც რომ დავსო. ეს კითხვა ჟღერს შემდეგნაირად: ვინ ხარ შენ? რეალურად ეს პროექტი, ეს გადაცემა დაეთმობა ყველაფერს, რასაც და რაც უკაცრავად მიგვახლოვებს ამ კითხვის პასუხთან. ხას უსვევ, მიგვახლოებს და არა გაგვცემს. საერთოდ ადამიანის უმრავლესობა იყოფა ორ კატეგორიად. თითქოს შეგვიძლია ასეთი დიფერენცია გავაკეთოთ. ერთი კატეგორია სვავს კითხვებს და აქვს მოთხოვნილება, რომ მიიღონ ამ კითხვებზე პასუხი. მეორე კატეგორია არის ადამიანებისა, რომლებსაც აქვთ მოთხოვნილება უპასუხონ, ასწავლონ და გასცენ შესაბამისად პირველ კატეგორიას თავის კითხვებზე პასუხი. მაგრამ უნდა გულწრფელი ვიყო და ვაღიაროთ, რომ ორივე კატეგორია ერთმანეთისგან დიდად არ განსხვავდება და მათ შორის სხვაობა ფაქტობრივად არც არის. იცით რატომ? აი, ბევრი ჩვენთაგანი თავისი მოსაზრების გამოხატვის და დაფიქსირების უფლება და სურვილიც აქვს. შეიძლება ძალიან ბევრმა ჩვენთაგანმა თუ ჩვენგან დაშორებულმა და უცნობმა პირებმა გაგვცე
პასუხი თუნდაც ამ კითხვაზე, რაც ახლა დავსვიცოთ ახნის წინ. და შეიძლება ეს პასუხი იყოს ძალიან მრავალფეროვანი. გააჩნია ადამიანს, გააჩნია მის ფსიქოტიპს და მის მიდრეკილებებს, ხო? შეიძლება ვიღაცამ ძალიან გრძლად დაგვიკონკრეტოს და ისე გვიპასუხოს, ზოგმა მოკლედ, ზოგმა პრაგმატულად, ზოგმა ფილოსოფიურად. ზოგი დამაჯერებელი იქნება ძალიან, ზოგი ცოტა ემოციური და დაბნეული ამ პასუხის თავისი აზრის დაფიქსირებისას. ზოგი ძალიან პროფესიონალური, ასე ვთქვათ, შეფუთვით უპასუხებს ამას, ზოგი დელიტანტურად. მაგრამ ყველაფერი მაინც ეს არის სპეკულაციის სახეობა. და რატო? რადგან ადამიანებმა მოპასუხემ თუ მკითხველმა ადამიანმა რეალურად არ ვიცით და არ იციან მსგავს კითხვებზე რეალური პასუხი. იმიტომ რომ ჩვენ პასუხის ფორმირება ვაკეთებთ მეხსიერებიდან გამომდინარე. ანუ ჩვენ იმას ვაჟღერებთან, ვიღაცა აჟღერებს და გვასწავლის იმას, რაც ოდესღაც წაუკითხავს, რაღაც მოუსმენია, სადმე გაუგია. ან ინტელექტუალური მუშაობის შედეგად დაასკვნა ან პატარა რაღაცა დოქტრინა შექმნა. შემდეგ ჩვენ ვირჩევთ დროთა განმავლობაში რომელი ვარიანტი და მიდგომა მოგწონს გარკვეული ამ თუ იმ საკითხთან მიმართებაში, ვირჩევთ რომელიც მოგწონს, რომელიც გვაწყობს, რომელიც რეზონირებს ასე თუ ისე ჩვენ პირად შეგრძნებებთან და სუბიექტურ გამოცდილებასთან და შემდეგ ჩვენ დამატებით შეიძლება ინტერპრეტაციასაც ვცენთ რაღაც ინდივიდუალურს, ხო? რაღაც კომფორტი რო შევქნათ და საკუთარი ხელწერაც რო შევმატოთ და შემდეგ ამას ვიმეორებთ ხმა ახლა. შეიძლება ვიღაცას უკვე უპასუხოთ თავის კითხვებზე პასუხი და წარმოიდგინეთ მთელ სამყაროში ათასობით და ასობით ათასი მოსაზრება, პასუხი გარკვეულ ძალიან ფუნდამენტალურ და სიღრმისეულ კითხვებზე ტრიალებს წრეს. ხო ხდებით რას ვამბობ? ასე რომ მე ალბათ უკვე ვითავხედე ოდნავ და მივცემ საკუთარ თავისუფლებას, ვურჩიო ყველა ჩვენთანგანს, რომ ნუ დაუჯერებთ სხვებს ასე მარტივად. რაოდენ დამაჯერებლად და ავტორიტეტულად არ უნდა გამოიყურებოდეს ადამიანი და პასუხის გამცემ. მე ვფიქრობ, საკუთარ თავთან თუ უფრო მეტ დროს და ამ დროს ზუსტად საკუთარ თავს დაუთმობთ და საკუთარ თავთან ურთიერთობაში გავატარებთ, მე ვფიქრობ, მეტი შანსი გვაქვს რეალურად ღირებული, ნამდვილი და მნიშვნელოვანი პასუხები მოგვეცეს და გაჩნდეს უშუალოდ საკუთარ თავთან ურთიერთობის შედეგად. საერთოდ ვფიქრობ, სანამ დავინტერესდებით ყველაფრის ცოდნით და მოგვინდება გავხდეთ წარმატებული თუ მოვიპოვოთ რაღაც სტატუსები, ბედნიერები გავხდეთ, ძლიერები, ძლევამოსილები, განსხივოსნებულები და რაღაცა გავხდეთ და მივაღწიოთ რაღაცას, ჯობს ალბათ თავდაპირველად გავარკვიოთ რეალურად ვინ ვართ საწყისში. არა ასე ვთქვათ, გადმოცემით დავიკმაყოფილოთ ამ კითხვაზე პასუხი ვიღაცის მხრიდან, გადმოცემით და მის ინტერპრეტაციით. ანუ უშუალოდ საკუთარ თავში შეიძლება აღმოაჩინოთ ძალიან სხვანაირი შეგრძნების და აღმოჩენის ასე ვთქვათ მდგომარეობა. საერთოდ ყველა რაღაცას ეძებს და იკვლევს, ხო? დღეს კაცობრიობას აქვს უამრავი ფაქტობრივად პროფესიები, რომლებიც სულ რაღაცას იკვლევენ, ხო? ზოგი ადამიანი იკვლევს ფლორას, ზოგი ფაუნას, ზოგი ოკეანეს, ხო? ზოგი განზომილებებს იკვლევს, ზოგი კოსმოსს, ზოგი სოციუმის ქცევას იკვლევს, ზოგი ფსიქიკას, ზოგი ეკონომიკას, ზოგი ენერგეტიკებს იკვლევს და ზოგი სულიერი სამყაროების იერარქიებსაც. მაგრამ ადამიანი ასევე თუ დავაკვირდებით ბოლო პერიოდში ხშირად ბევრი აპროტესტებენ და ძალიან უკმაყოფილებას გამოხატავენ სამყაროში, სოციუმში მიმდინარე პროცესების მიმართ. ზოგი ძალიან ღიზიანდება, ზოგი დარდობს გული შესტკივა,
ზოგიერთი დასცინიან ერთმანეთს, ხო? ზოგიერთი ცინიკურად, ასე ვთქვათ, დომინაციის გამოხატვას ცდილობს ფსევდოინტელექტუალური ხელსაწყოებით, ზოგი კიდევ, ასე ვთქვათ, უბრალო ენით, პერიფერიული ლექსიკით იგივე საკეთებს. მოკლედ ვთქვათ, ზოგი ზემოდან იყურება, ზოგი ქვემოდან იყურება. ზოგს უჩნდებათ სურვილი და ამბიცია, რომ შეცვალონ სამყარო სხვადასხვა ფორმით, შეცვალონ საზოგადოება ან კონკრეტული რომელიმე სხვა ადამიანს დაეხმაროს და ამის ძალიან დიდი მოთხოვნილება აქვს. მაგრამ ხომ არ ჯობია, თუმცა მე არ მახარ არანარი უფლება ვინმეს რამე ურჩიო, ვითომეტეს ასე ზოგადად და მასშტაბურად, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ჩვენ არ ვინტერესდებით რეალურად ამ მოთხოვნილებების, ამ მიზნების, ამბიციების და სურვილების მიღმა. ვინ არის ჩვენში? ვინ დგას ამ ყველაფრის მიღმა ჩვენში? ან თუნდაც ვის უნდა ჩვენში ეს ყველაფერი? აქ აუცილებლად უნდა მოყვე ერთი ისტორია, რომელიც ძალიან შეესადაგება ამ ყველაფერს. იყო ერთი ჟურნალისტი, რომელიც ატარებდა გამოკითხვას და მუშაობდა პროექტზე სახელწოდებით „რა არის ყველაზე საშინელი რამ ამ სამყაროში“ და შესაბამისად ამ კითხვით მიმართავდა რესპონდენტებს, გამოლელებს და ასე ვთქვათ, უკვე დიდი მასალა დააგროვა და ერთ-ერთი ასე ვთქვათ რესპონდენტის ძიების პროცესი იყო და თუ არ ვცდები, ეს აეროპორტის ტერიტორიაზე მიმდინარეობდა ეს ყველაფერი, ნიუ-იორკის JFK-ის აეროპორტში და ჟურნალისტმა უცებ დაინახა მოსაცდელ სკამზე მჯდარი ყვითელ-წითელ ტანისამში გამოწყობილი ადამიანი, მივიდა მასთან, სავარაუდოდ ის იყო ბერი, ბუდისტი ბერი სავარაუდოდ, მაგრამ ამას არ აქვს გარკვეული მნიშვნელობა და მიმართა მასაც შემდეგი კითხვით. რა არის ყველაზე საშინელი რამ ამ სამყაროში? ამ ბერმა კითხვაზე კითხვით უპასუხა და კითხა ჟურნალისტ: ვინ ხარ შენ? ჟურნალისტი არელოდა ასეთ განვითარებას მოვლენებისა, ნუ თქვა, ნუ მე ჟურნალისტი ვარ. ბერმა უთხრა, რომ არა, ეს შენი პროფესია და შენ ვინ ხარ? ცოტა გაუკვირდა ჟურნალისტს და თქვა, ნუ მე მქვია დევიდ პორცმუტი მაგალითად, ხო, რა მნიშვნელობა? არა, ეს შენი სახელი და გვარია და შენ ვინ ხარ? იუგო ბერმა ცოტა დაიბნა ჟურნალისტი და თქვა, რომ ნუ მე დანიელი ვარო. არა, ბერმა მიუგო, ეს არის შენი ნაციონალური წარმომავლობა, მაგრამ ვინ ხარ შენ? ცოტა განაწყენდა, ცოტა დასევდიანდა და თქვა, ნუ ბოლო-ბოლო ადამიანი ვარო. არა, ეს შენი ბიოლოგიური სახეობა, ბერმა მიუგო, და შენ ვინ ხარ? უფრო მოიწინა, უფრო დაიბნა, უფრო უხერხო მდგომარეობაში ჩავარდა ჟურნალისტი და უპასუხა: ბოლო-ბოლო არ ვიციო ვინ ვარ. და ბერმა უთხრა: აი, ზუსტად ყველაზე საშინელი რამ ამ სამყაროში არის ის, რომ არ ვიცით ვინ ვართ. ეს პროექტი საერთო ჯამში ამ კითხვას დაეთმობა და ყველაფერს, რაც ამ პასუხთან მიგვაახლოებს, ხაზი მინდა გავუსვა, მიგვაახლოებს და არა გაგვცემს პასუხს. რადგან დარწმუნებული ვარ ძალიან ღრმად, რომ თუ ამ კითხვას თქვათ, შესაძლებელია რომ გაეცეს რეალური პასუხი, ეს გაეცემა მხოლოდ ძალიან ინდივიდუალურად ყველა ჩვენთაგანში ცალ-ცალკე, შიგნით, საკუთარ თავში. ასე რომ რეალური პასუხები მარტო საკუთარ თავში იბადება ჩემი ღრმარწმენით. ნუ დაველოდებით და ნუ ველოდებით მუდმივად პასუხებს ნურავისგან. ეს ისედაც პასუხები, ეს პასუხებიც კი ათასწლეულების მანძილზე ისედაც უკვე დაგვიტოვეს მრავალმა ჩვენმა წინაპარმა, სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა განმარტებით. მაგრამ დღემდე მაინც ჩვენ ვერაფერი ვერ გავიგეთ.
ალბათ ისე ველოდებით, ისე მოლოდინის რეჟიმში ვართ თითქოს. თითქოს გვინდა რომ კიდევ ვიღაცა მაგვიხსნას უკეთესად, დაგვიღეჭოს, პირში ჩაგვიდოს და ფაქტობრივად ზოგს შეიძლება გვინდა რომ ვიღაცამ ჩვენს მაგივრად გაიგოს და გასცეს პასუხი. მას სულაც არავის არ უნდა რეალურად ამ პასუხის გაგება და არც აინტერესებს რეალურად. და ეს ყველაფერი მაინც ჩვენი მხრიდან, კაცობრიობის მხრიდან, არის მოლოდინის რეჟიმში ყოფნა. და ამის მიზეზებიც არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ ამაზე მომავალში შევეცდებით ვისაუბროთ. და ლოდინზე და მოცდაზე სულ მახსენდება ერთი პატარა ისტორია. ერთხელ მოწაფე მივიდა თავის ოსტატთან და მიმართა შემდეგი კითხვით. ოსტატო, დიდი ხანი უნდა ველოდო ჩემს ცხოვრებაში ცვლილებებს უკეთესობისკენო? და ოსტატმა ძალიან მშვიდად უპასუხა. თუ დაელოდები, მაშინ დითხნს. ალბათ გამიგეთ, რისი თქმაც მინდოდა და რას გულისხმობდი. შესაძლოა ვერ გამიგეთ ამისთვის ბოდიშფიხთი, მაგრამ ეს იყო ექსპერიმენტულ შემეცნებითი და შეიძლება ვთქვათ ნაწილობრივ პროვოკაციულად ვთქვი გასართობი გადაცემა, სახელწოდებით სათვალე. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და მომავალ ექსპერიმენტულ შეხვედრამდე, მეგობრებო.